ლატაფას ბრენდშიც ბევრი ახალი არომატი მივიღეთ. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ მათ არომატებთან დაკავშირებით. მივიღეთ მაგალითად როგორიც არის ლატაფას ასად ბურბონი. ბევრი მათგანის მარაგები ამოწურული გვქონდა და ისინიც დავამატეთ, რა თქმა უნდა, მაგალითად როგორიც არის Confidential Platinum-ი, Confidential Private Gold-ი, მაგრამ სამწუხაროდ ბაიანის მარაგები ამოგვეწურა. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ მათ არომატებზე. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ლატაფამ ოდნავ 3D-ში ჰოლოგრამა შეცვალა, სავარაუდოდ გააყალბეს ეს ძველი ჰოლოგრამები, ადრე ქონდა ასეთი ჰოლოგრამა. ახლანდელი ჰოლოგრამა არის ოდნავ მუქი და ზედ აქვს QR კოდი. 2025 წლის მოდელები გამოდის, მე მგონი, ასეთი ჰოლოგრამით. პირველ რიგში დავიწყოთ Lattafa Confidential Private Gold-ით, რომელიც გავს ტიზიანა ტერენცის კირკეს საკმაოდ ოდნავ უფრო მოტკბოა და ოდნავ light-ი ამავდროულად. Confidential Private Gold-ი არის unisex-ი, Lattafa Asad, ეს კონკრეტული პოზიცია არის მამაკაცისთვის, გავს Christian Dior-ის Sauvage Elixir-ს. Lattafa Confidential Platinum-ი გავს Chanel-ის Allure Homme Sports-ს. ეს კონკრეტული არის მამაკაცისთვის ერთ-ერთი ყველაზე ბიუჯეტური პოზიცია. ეს კონკრეტული გავს Creed Aventus. ეს კონკრეტული კი კურკჯიანის Oud Satin Mood-ს. Lattafa Asad Zanzibari დიდად არაფერს არ გავს. საკმაოდ ორიგინალური დიზაინი აქვს ამ კონკრეტულს, როგორც ასადს და იარა ტუს და მოის. რაც შეეხება ლატაფა იარა ტუს, ეს არის ქალბატონისთვის, გავს პაკო რაბანის Femme-ს. იარა მოის, ესეც ქალბატონისთვის არის და გავს ბულგარის ერთ-ერთ პოზიციას. ახალ მიღებული პოზიციებიდან ასევე გვაქვს ლატაფა მაჰირ ლეგასი, რომელიც გავს Parfums de Marly-ს ზედლის, ესეც მამაკაცებისთვის არის, მაჰირ Black Edition, ეს გავს ორტო პარიზის ტერონის. ლატაფა ასად ბურბონი გავს აზაროს Most Wanted, საკმაოდ შთამბეჭდავი ფერი აქვს. ლატაფა Oud for Glory გავს Initio Oud for Greatness. სხვათა შორის ამ ბოლო დროს Initio Oud for Greatness-იც მივიღეთ. საკმაოდ ბიუჯეტურია. ხამრა. ხამრა გავს კილიანის Angel Share-ს. ოღონდ გავს, კლონი არ არის. ეს კონკრეტული კი ოდნავ მოგვიანებით გამოვიდა, ლატაფას ხამრას შემდეგ გამოვიდა, არის ქაჰვა, ყავა აქვს დამატებული, ეს ჩემი აზრით კიდევ უფრო მეტად გავს კილიანის Angel Share-ს, მაგრამ მთლიანობაში არც ერთი არ გავს იმდენად, რომ ვთქვათ, რომ არის Angel Share-ის კლონი. და ბოლოს, ლატაფა Amyral Oud Intense Oud გავს Margiela by the Fireplace.